ესე იგი სოკოვები ყოველთვის იქნება. რა თქმა უნდა. ალექსი როგორ არის? ალექსი? კარგად? თუ რამე დაგჭირდეთ, არ მომერიდოთ. რა ხდება? რა მოგივიდა? არ ვიცი. ალბათ გავცივდი. სიცხემა. დიდ ოთახში უნდა გადახვიდე. იქ ადგილიც მეტია და ჰაერიც. ატექი. ატექი. წამოდი, წამოდი. დიდ ოთახში მალე მორჩები, დამიჯერე. ალბათ გადახურდა ამ სიცხეში. პირიქით, მგონი გაციებულია. მაშინ ეს მოარჩენს შენს ალექსის. აგვისტოს თევზი. რაც უფრო დაცხება, მით უფრო დაუვარდება სიცხე. იქნებ ესეც გამოგადგეთ. კარგი, დაკმარის იქნებ. კარაკული შუბა ზემოდან დააფარე, სითბოს არ შეუშობს და არც გამოუშობს. აი ნახავ, ხვალ უკეთ იქნება, ვიდრე ავადმყოფობამდე იყო. აი კომბოსტო, თაფლის ნაყენია შიგნით. მოუხდება უდავოდ. შუმერულ მითებში აგვისტოს თევზი ყველაფერს კურნავდა. აგნებავს ხალბატონო? არაფერ. ძველი ჩვეულებით აგვისტოს თევზი ავადმყოფმა მთლიანად უნდა შეჭამოს. ჩაზდინებია. დავქნათ. რა უნდა ვქნა? გაიღვიძებს და შეჭამს. მალე რომ არ გაიღვიძოს, ასეთ სიცხეში ეს თევზი აუცილებლად გაბუჭდება. მაშინ შენ თვითონ შეჭამე. რა თქმა უნდა, თუ არ გაიღვიძებს, მაშინ ჩვენ უნდა შევჭამოთ. გამარჯობათ. ალექსის ნახვა მინდოდა. ხო ხედო, წინავს ალექსის. როდის გაიღვიძებს? არ ვიცი. რა მოუვიდა? ავად არის. სიცხე აქვს. ალბათ გაცივდა ამ სიცხეში. აგვისტოს თევზს ხომ არ მიერთმევდით? არა, არა, მადლობთ. საქმე გაქვთ ალექსისთან? რა გნებო? კონსულტაციის მიღება მინდოდა. კონსულტაცია? რა კონსულტაცია? მინდოდა გამეგო.
სცენარები, რომლებიც ამ სურათზეა გამოსახული, რეალურად არსებობენ თუ მხატვრის მოგონილია? ეს ალექსის საქმეა, ზუსტად გიპასუხებ. თევზი რომ ყოფილიყო, მაშინ მე გიპასუხებდით. Ვარ შეგაწუხებთ, კიდევ შემოგივლით. Კარგად დაგხვდეთ. Цигни ყოფილა. Моди მოვატრიალოთ, ისე უფრო კარგად დაიძინებს. О, ასე ჯობია. მაგიდა მეგონა და თურმე წიგნი ყოფი. Ალო, უკეთესად იქნება. წავიდეთ, უკვე გვიანაა.